კურულები უნიკალური ხალხი ვართ. სისხარტე, გამბედაობა, კრეატიულობა და სითამამე ჩვენი ხასიათის განუყოფელი ნაწილია. იმ ხასიათის, რომელმაც გურული მოჯირითეები 1892 წელს ველური დასავლეთის ტურნირზე წაიყვანა. ამერიკაში გურულების ასპარეზობის შესახებ ყოველთვის ვიცოდი. Და მსურდა ისეთი რამდამე ხატა, რაც ჩვენთვის გურულებისთვის ახლო იქნებოდა. Ამიტომ გადავწყვიტე ორი მხედრის ამბავი მომეთხრო. Ერთ-ერთი მხედარი ჩემი მოსახელე და მოგვარე, გიორგი კალანდარიშვილია. Ის ამერიკაში თავის ძმასთან, ყარამანთან ერთად წავიდა. გურული ცხენოსანის მოძრაობაში თავის უფლება და სილამრე ჩანს. Მხედარს არაფრის ეშინია. ცხენოსნობაში კაცებს არც ქალები უდებდნენ ტოლს და შესაშური გამბედაობით გამოირჩეოდნენ. Კურულებისთვის ეს მურალი დღემდე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შევეხე ზუსტად იმ თემას, რომელიც ჩვენს გულშია. Დღეს, ვინც გურულ მხედრებს შეხედავს, მინდა ახსოვდეს და ამოყვდეს თავისი წინაპრებით, კულტურით და ისტორიით, რომლის შემადგენელი ნაწილიც თვითონაა.